საკაბელმა ადგილობრივი წარმოების კაბელები ექსპორტზე ევროკავშირის ბაზარზე ბულგარეთში გაიტანა. Როგორც BMG-თან საკაბელის წარმოადგენლები განმარტავენ, ახალი ბაზრების ათვისების საშუალება საკაბელს გაზრდილმა წარმოებამ მისცა. საწარმოო სიმძლავრეების ზრდა კი აწარმოეს საქართველოში პროგრამის დახმარებით საწარმოს გადაიარაღებით გახდა შესაძლებელი. კომპანიაში აღნიშნავენ, რომ საკაბელის პროდუქციას მინიჭებული აქვს CE მარკირება, რაც ადასტურებს, რომ პროდუქტი აკმაყოფილებს ევროპის კანონმდებლობას ჯანმრთელობის უსაფრთხოების და გარემოს დაცვის შესაბამისობის შესახებ, რაც ევროპის ბაზარზე თავისუფალი ვაჭრობის საშუალებას იძლევა. კომპანიის წარმომადგენლის თქმით, საერთაშორისო ბაზარზე საქართველოში დამზადებულ პროდუქციაზე მოთხოვნა მზარდია, რის გამოც კომპანია ახალი ქვეყნების ასათვისებლად ემზადება. კომპანიაში ასევე აღნიშნავენ, რომ საკაბელის პროდუქცია როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზრის მომხმარებელთან გაგზავნამდე დეტალურ შემოწმებას ქარხანაში მოქმედ ხარისხის კონტროლის აკრედიტირებულ ლაბორატორიაში გადის, რომლის განახლებაც ევრორეგულაციების, კერძოდ ევროდირექტივა, LVD და CPR შესაბამისად მოხდა. საკაბელი ქართულ ბაზარზე 65 წელი ოპერირებს და 2000-მდე დასახელების პროდუქტს ქმნის, რომელთა შეძენაც ქვეყნის ნებისმიერ რეგიონშია შესაძლებელი. გარდა ამისა, კომპანია საკაბელი პროდუქციის ექსპორტს ამ დრომდე მეზობელ ქვეყნებში წარმოებდა. საქართველომ 2023 წლის იანვარ-ივლისის პერიოდში 3.400.000 დოლარის 35.000 ტონაზე მეტი მარილის იმპორტი განახორციელა. საქსატის ოფიციალური მონაცემების თანახმად, გასულ წელს ანალოგიურ პერიოდში 3.300.000 დოლარის 42.000 ტონა, ხოლო 2021 წლის ანალოგიურ პერიოდში 2.500.000 დოლარის 30.000 ტონა მარილი შემოვიტანეთ. 2023 წლის მონაცემების საქართველოსთვის მარილის ყველაზე მსხვილი მომწოდებელი ქვეყანა თურქეთია 16.482 ტონით, მეორე ადგილს ირანი იკავებს 13564 ტონით, ხოლო მესამეს აზერბაიჯანი 3504 ტონით. ანალოგიურად ზემოთ ჩამოთვლილი სამი ქვეყანა იყო მარილის მთავარი იმპორტიორი გასულ წელსაც. უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის პრეზიდენტის ვაჟა მებაღიშვილის ინფორმაციით, გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თბილისში ქირის ფასი 7-დან 10% ფარგლებში შემცირებულია. როგორც მებაღიშვილმა გადაცემა უძრავი ქონების პროსპექტში სტუმრობისას აღნიშნა, იჯარის ნაწილში არსებული ბუმი ახალი სასწავლო წლისთვის მეტნაკლებად ჩამცხრალია. მისივე ინფორმაციით პრობლემურია მაღალი კლასის ბინების მოძიება დიპლომატიური კორპუსისთვის, სადაც ფასი კვლავ მაღალ დონეზე ნარჩუნდება. ქართველი მწარმოებლები ადგილობრივ ქსელურ მარკეტებში ფაქტობრივად დაბლოკილები ვართ. ამის შესახებ ჩაის მწარმოებელი კომპანიის, ჩაიაკეთის დამფუძნებელი სერგო გაგუა BMG-თან საუბრისას აცხადებს. მისი თქმით, ადგილობრივ მცირე ბიზნესებს მსხვილი იმპორტიორი კომპანიებისთვის კონკურენციის გაწევა უჭირთ, რადგან ქსელურ მარკეტებში განთავსების საკმაოდ მაღალი გადასახადებია, რასაც მეწარმეები ვერ უმკლავდებიან. მისივე ცნობით, საქართველოში ჩაის კულტურის აღმავლობა სულ ახლახან 2016 წლიდან დაიწყო, როცა სახელმწიფომ ჩაის რეაბილიტაციის პროგრამა დანერგა, რომელიც პლანტატორებისთვის ტექნიკის შესაძენად ფინანსურ ხელშეწყობას გულისხმობს. სწორედ ამის შემდეგ შეიქმნა ჩაის გადამუშავებელი ქარხნების შესაბამისად ქართული ადგილობრივი კომპანიების ძირითადი ნაწილი დამწყებია. სერგო გაგუა დასცენს იმასაც, რომ სახელმწიფოს მხრიდან მხოლოდ ჩაის რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში არსებული ხელშეწყობა ამ კულტურის გასავითარებლად საკმარისი არაა და ადგილობრივმა ხელისუფლებამ ქართული ჩაის პოპულარიზაციაში უფრო მეტი რესურსი და ფული უნდა ჩადოს. შვეიცარიული აგრარული სკოლა წლის ბოლომდე რძის წარმოებას დაიწყებს. ამის შესახებ სკოლის დირექტორმა თინათინ მახარაძემ გადაცემა საქმიან დილაში ისაუბრა. ასორტიმენტის გაფართოება კომპანიამ დიდი მოთხოვნიდან გამომდინარე გადაწყვიტა. გარდა ამისა, მომავალი წლიდან ქართული ყველი სახეობების დამატებაც იგეგმება. წარმოებაზე საუბრისას სკოლის დირექტორმა განმარტა, რომ პროდუქტის წარმოება მხოლოდ კომპანიის ფერმიდან მიღებული რძით ხდება. შვეიცარიული სკოლა კავკასიად მალეში 2021 წელს 13 მილიონი ლარის ინვესტიციით გაიხსნა და ფერმას და ყველის ქარხნას ხანასთან ერთად სასწავლო შენობასაც აერთიანებს. კამპუსი 30 სტუდენტზეა გათვლილი.